რამდენად ხელმისაწვდომია მართლმსაჯულება საქართველოში? რა სახის ბარიერები არსებობს და რას აკეთებს სახელმწიფო? მართლმსაჯულებაზე ხელმისაწვდომობა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევაა. ამ მიმართულებით ძირითადი ბარიერებია: ინსტიტუციური და საკანონმდებლო, ფინანსური, ინფრასტრუქტურული და გეოგრაფიული, სოციალური და კულტურული. სახელმწიფოს დღემდე მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის საკითხი სასამართლოზე მხოლოდ ტერიტორიულ და ფიზიკურ წვდომამდე დაჰყავს. გაანალიზებული არ არის სხვა არსობრივი საკითხები. მაგალითად, სიღარიბე, რომელიც კიდევ უფრო აღრმავებს საქართველოში მართლმსაჯულებით სარგებლობისას არსებულ უთანასწორობებს. მოსახლეობის სამართლებრივი ცნობიერების დაბალი დონე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა ხელმისაწვდომობის კუთხით. ამ მიმართულებით სახელმწიფოს პოლიტიკა ფრაგმენტული და არაეფექტიანია. ფაქტობრივად, იგნორირებულია მოსახლეობის, განსაკუთრებით კი მოწყვლადი ჯგუფების, ქალების, ბავშვების, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისა თუ უმცირესობების საჭიროებები. სასამართლო ნაკლებად ითვალისწინებს იმ გამოწვევებს, რომელთა წინაშეც შეიძლება ინდივიდი მართლმსაჯულებით სარგებლობისას აღმოჩნდეს. ამ ფონზე სახელმწიფოსთვის ხელმისაწვდომობის ინკლუზიური პოლიტიკა პრიორიტეტული არ არის. მართლმსაჯულებაზე თანასწორი წვდომა უზრუნველყოფს საზოგადოების თითოეული წევრის სამართლიანი სასამართლოს უფლებას. ამიტომ მნიშვნელოვანია ამ პრობლემების გადაჭრისთვის სისტემური ხედვისა და სტრატეგიის ჩამოყალიბება.